დავით ონიაშვილია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, ახალგაზრდას გილოცავთ და გვინდა შემოგთავაზოთ ჩვენი საფირმო კოქტეილი თუ ინებებთ რა. რა თქმა უნდა, კი აუცილებლად. რა თქმა უნდა, მის ჩამოსხმაში ილუზიური არაფერი იქნება, მაგრამ გემრიელი კი არის. მადლობთ. მაგრამ შემიძლია მაინც პატარა ფოკუსი გავაკეთო. აი, აი ესე. აბრაკა. დაბრა. დიდი პორტოხალი. მიიქი. მადლობა. მე მასწავლეთ აუცილებლად. დიდ პორტოხალზე ეს კარგი ფილმი გამახსენდა, თუმცა გილოცავთ ახალწელს პირველ რიგში. ბატონ და მიესალმებით კიდევ ერთხელ და თქვენაც გილოცავთ ბრავალზეს არის. შეგიძლიათ გაიხსენოთ ის ილუზია, რომელმაც გადაგაწყვეტინათ, გავხდარიყავით ილუზიონისტი. რა იხილეთ ის თვითშთანბეჭდავი? ეხავე შემოგთავაზებთ მაგას პირველად რაც ვისწავლე და შემიძლია გაგიკეთოთ ეხლა. ჩიკი წყალი. ეხლავე? აა დოზა გჭირდება ხო? დოზა. ნახევარ ძალიან ცოტა. ხო. საკმარისია? საკმარისია თუ ცოტა მოვა. ერთად იყოს ეს. გამოვიცანე. აი ნახოთ. მოგეთ. დააგურდეთ ხელში არაფერი არ არის. აი ამ ჭიკას ეხლა უბრალოდ ჩავესხამ. აი ესე. აჰა. შემდეგ. ერთი, ორი, ოპ. როგორ? არც მე ვფიქრობ რომ ამ კოქტეილით გავიმეორე იგივე, მაგრამ მეშინია რომ არ გამომივიდა ხო? თუმცა ჯადოსნური ახალ. რამდენი საათი სჭირდება ამ ილუზიის შესწავლას? ძალიან დიდი ხანი შრომა ჭირდება, რა თქმა უნდა, თქვენ თავთან იმუშაოთ, ხო ისე? უნდა ფლობდე ხელის ტექნიკა, ელემენტარული ტექნიკა. არა, ამას ყოველი გამვლელი წამყვანი კი ვერ გააკეთებს. ანუ ჩვენ ახლა ამას ვერ გავაკეთებთ, იმედია. შეიძლება გააკეთოთ, რომ ვისწავლოთ და იმუშაოთ, რა თქმა უნდა გააკეთოთ, მაგრამ თუ ფლობთ იმ ელემენტარულ ტექნიკებს, დეტალებს გააკეთებთ. ბატონ დავით, როგორი წელი ქონდათ 2020 წელი? კარგი. მადლობა ხომეთ. ანუ ილუზიებით ახსავსე არ იყო. ახსავსე არ იყო კორონასთან გამომდინარე მაგიდან, ის შოუები ჩამივარდა ძალიან ბევრი. რაღა დაგვჩენია მაშინ? დაგიმოცეთ გზა? ხო. ჩვენი თანაწამყვანების. დავითი ჩვენთან ერთად არის. დავითი რომ გაჩნდა ჩვენთან ეს უკვე მაყურებელმა შენიშნა ალბათ. დავით, შენ გარდა იმისა რომ ხარ ილუზიონისტი, ასევე პედაგოგი ხარ. ბავშვებთანაც გაქვს ურთიერთობა, სპორტის პედაგოგია. პედაგოგიკა, პედაგოგობა და პლუს ილუზიონისტება, რამდენად შეწმადი სფეროა ორი, იმიტომ რომ ჩვენ სანამ ეთერში შევიდოდით, რამდენი კითხე რაღაც მოკლედ ვითხარი, რომ ძალიან გეხმარება. მეხმარება ბავშვებთან ურთიერთობაში. მეხმარება ბავშვებთან ურთიერთობაში, მაგრამ როგორც სადა დედამიწა პროფესიაში, ესე განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ როგორც ასეთი დააკავშირეს ბავშვებს ის დაინტერესება, მაგრამ თეთრ ილუზიონისტობა პედაგოგიკაში როგორ გადაიტანა? ბავშვებს ძალიან უყვარს ფოკუსები. და როცა იციან რომ რაღაც ფოკუსებს ვაკეთებ და ვარ ილუზიონისტი, ყოველთვის დიდი ინტერესით, დიდი ყურადღებით მისმენენ, იციან რომ მე გაკვეთილის ბოლოს ან მეორე დღეს იციან რომ რაღაცას ნომერში ვთავაზებ, ვასწავლი და ძალიან მეხმარება ბავშვებთან ურთიერთობაში, კომუნიკაციაში. შესაძლებელია სულ ერთი შენი რომელიმე მოსწავლე გახდეს მომავალში შენიშნავ. ბევრს უთქვია კი, რომ გავიზრდები. კი, ძალიან ბევრს უთქვია, რომ გავიზრდები, ილუზიონისტი უნდა გავხდეო, კი. საინტერესოა, რამდენ დროს გართმევს ზოგადად ერთი ფოკუსის მომზადება და თუ ყოფილა ესეთი ყველაზე რთული ფოკუსი შენს ფოკუსებს შორის, რომელსაც აკეთებ, სადაც ბევრი დრო დაგიხარჯებს და რა დრო იყო ეს? მოდი ასე ვთქვათ, ყველა თითო ნომერი ძალიან რთულია. უნდა მუშაო, ბაშინ თამთან უნდა იმუშაო, სარკესთან უნდა იმუშაო. ნუ არის რთული ფოკუსებიც, რომელიც მოიტყოს რეკვიზიტებს და ამ შემდეგ არის მიკრომაგია, მაგიდასთან კარტებთან, მაგრამ თითოული ფოკუსი ძალიან რთულია. თუ არ გაქვს ამის ახალ შემიძლია გასწავლო, მაგრამ მე ცადი აბა თუ გააკეთებ. სანამ გასწავლე, აუცილებლად გასწავლე, დავით, თუმცა მანამ მინდა კითხო, როგორც ესეთ ცნობილი დიდი ილუზიონისტები ამბობენ, ჩვენ ადამიანებს არ ვატყუებთ, ჩვენ ვცდილობთ ისინი გავაოცოთ. რა თქმა უნდა, კი. ამ შემთხვევაში რამდენად ახერხებ ადამიანების გაოცებას და როგორი შეგრძნებაა, როდესაც შენი ნაშრომის შედეგად გაოცებულ სახეებს ხედავ პუბლიკის? ხშირ შემთხვევაში ყველა ჩემი გამოსვლა ესე გაოცებით მთავრდება, რა თქმა უნდა. კი, ну, რა თქმა უნდა, ტყუილია, მაგრამ ეს ისეთი ტყუილია, რომ ანუ კეთილი ტყუილია, ესე რომ ვთქვა, ხა, ტყუილებისთვის ხალხს ჯერენ და ჯიან და მე პერიქით ხა, ჩემი ტყუილი. თუმცა არიან ისეთი მაყურებლების, რომლებიც იჯერებენ. იჯერებენ, ნამდვილად იჯერებენ და ზოგს ეშინია კიდევაც, კი, ზოგს გააჩნია ხა ფოკუს სერიოზულად თუ მიუძგებია ხა.
და ფსიქოლოგიურად წაიყვან, მართლა ეშინიათ. ძახშიეთ გამიგიეთ დავით, მოერთეთ დაჯერება ახსენა მარია და ძახშიეთ გამიგია, მოერთეთ რაღაც უცნაური მიმართები ილუზიონისტებს. აი რაღაც ის გამიკეთა, რაღაც ხშირად უცნაური რაღაცები, რაღაც გამიჩინე, რაღაც გადამიკეთა. რა უთხოვიათ ისეთი? კი, უცნაური ხიარული ამბები თუ. ნუ ხშირად არის ესეთი რაღაც, რომ ანუ ხუთლარიანს მოცემდა ათლარიანად გადამიქცია. Ну მე კი ან მე პედიქით ვამო, პედიქით გავაკეთებ, ანუ ათლარიანი მომეც და ხუთლარიანს გადა ამაზე ჩერდებიან. Ну აი ძირითადად მე ფინანსებს და კი. ანუ შეიძლება არის რა თქმა უნდა, ხა ყველა საინტერესებს თუ როგორ კეთება და რა ტექნიკას იყენებ, რა რეკვიზიტები გამოიყენება ამის გასაკეთებლად. Я уж შემიძლია გაჩვენოთ, ხო? ხა ერთ-ერთ ტექნიკას. კი, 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 და სანამ გვაჩვენებს. და თო არა, ხო, ეს ძველი. ანუ ესეც გასწავლოთ, ხა ესეც ძალიან უძველესი ნომერი არის, ყველა საინტერესებს თუ როგორ ხრება. აი ეს ქურსახოცი. ქურსახოცი, კი ბატონო. აი, როგორ ხრება? საწავინო. და როგორ ხრება შემდეგ როგორ ხრება, აი? ეს ყველა საინტერესებს ხო, ანუ მოდი აბაში, ხო შეიძლება გავხსნათ ეს. რა თქმა უნდა, კი, ანუ ამის გასაკეთებლად ელემენტარული რეკვიზიტია საჭირო, რომელიც აი თუ დააკვირდით, მკეთია ხელზე, აი ესე. რომელიც მატყუარა თითი. კი, ხო, მატყუარა თითი, რომელიც უკვე დღეს ბათუმში ნებისმიერ მაღაზიაში. აი სად უნდა დავაკვირდეთ აი ილუზიონისტ, როდესაც საუბრობს და გვაჩვენებს ფოტოს. ხელზე. არა, იცი, აი ტექნიკა ვახსენე, მე გააჩნია, ანუ ყურადღება უნდა მიაქცოთ, როდის უნდა ჩავიდვა აი ამ მომენტში. კი. ანუ ამ მომენტში, ანუ ნახე რა ტექნიკა, როდესაც აი ვაკეთებ, ანუ ამ ვასწორებ, ხო? ამ მომენტში ზუსტად ხდება აი ამ თითის მოთავსება შეგნა. და მოდი, ხო, ანუ კი, ნახე საჩადის, ნახე საჩადის, აი ჩადის ბოლომდე და უფრო დამაჯერებელი რო იყოს, ან თითის უბრუნებს საწყის მდგომარეობას. უბრუნებს საწყის მდგომარეობას, მაგრამ შემდეგ თითებსაც ანუ ახმარ დამაჯერებს. აი, ის გავაკეთე. კი, კარგი. ოღონ გააჩნია მე მაყურებელს როგორ წარუდგენ. თუ ესე გააკეთე, მაგრამ ხო რამდენი რაღაცა აქვს, ნახე 1 2 3 და 4. ხო? ანუ ეს და ეს ბოლო მომენტია, რომ იქიდან არ ჩანს. თუ ესე გააკეთე, უკვე ეს გამოჩნდება და ამიტომ. აი, ხო აგიხსენე ახლა როგორ კეთდება. აი, ავანახე თუ გამოგი. აი, ჩემი თითი, ჩემი თითი. ეს თითი მე გამომაგება. ეს არის ყველაზე მთავარი. ესე იგი ხელოსური თითები უნდა შევიდე. ოკეი, ესეთი რაღაცა, ხო? ჯიჯი, თან უნდა გვესაუბრო და გაგვაბრუნო. ანუ, ხო, რამე გამომივარ, ვიცი, უბრალოდ ვცდი იმას, რომ რაღაცა მე ალბათ სახში თითების მოძრაობით რაღაცა მიმიკებით, უბრალოდ პლასტიკი. მოკლედ, ჩვენ ხედავთ ცვირსახოც, რომელიც ჯიჯი უნდა გააკროს. და ჩვენ თითი, რომელსაც ცხილია, კიდევაც ხდება დედამიწაზე. ესეთი არ ყოფილა რა დროს. ხო, მოკლედ, ესე ვიღებთ ამ ყველაფერს. მოთავსებ ბუჩი. თუ ახლა როგორ მოათავს? ხო, შედერება. აუშ ახლა არა, ადვილი ხო? ხო, ერთი შეხედვით ადვილია, მაგრამ ხო. გაკეთე, ხო, რაღაცა თითი გზელი ხება მე. ეგ უნდა დამალო, ხო, ეგ არის ზუსტად სახე. ეგ არის ზუსტად, ეგ უნდა დამალო მე. ყოველთვის გამო ჩემთანაც გზელია, უბრალოდ და ეგ არის საქმე, ეგ უნდა დამალო. კი, ნებისმიერ სათამაშო მაღაზიებში იყიდება. ჯიჯიმ შემოსავლის ახალწყარო. კაი, ეხა საინტერესოა, დავით კითხავს ეს და მე მაყურებელი ნახავს შენს შოუს. საინტერესოა ყველაზე აი ძნელი ასათვისებელი, აი რასაც ზოგი შეიძლება ვერაკეთებს. თუ ესეთი რაღაცა შოუ, ვიცი და რაღაცა მანქანებს აკვენ კედლებს რაღაცა, მაგრამ ყველაფერს შუქის ეფექტი აკეთებს. კი, ყველაფერი არის ეფექტი. ყველაზე ძნელი, რომელსაც ყველა ვერაკეთებს. არის ნომრები არის, რომელსაც ანუ მეც რო შეიძლება მიხვდე და როგორ კეთება, მაგრამ მეც ვერ გავაკეთო, არის ესეც ნომრები. ნუ რთული ნომრებია, ხა მენტალიზმი, ანუ შენი აზრის წაკითხვა, ანუ ხდება ეს უკვე ფსიქოლოგიასთან არის, ამას უნდა ფლობდე, ნიჭი უნდა ქონდეს ამით, რომ ანუ შოუმენი. კი, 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 ზოგი ქართლის დედის გაქრობაზე რომ მიდგა საუბარი, ძალიან შეიძლება ნებათუღება გამოიწვია, რა გაქრობა რას ლაპარაკობს და ხა ზოგს ეჯეროდა, რომ ეს რეალურად არის. ანუ ფსიქოლოგიის ეფექტი ფოკუსებს რო ეძახიან ნომრებს, აა არის კი, როგორ არა, ეხლაც მაქვს მაგის სურვილი ზღვაზე გავაკეთო, მაგრამ ჯერ ამას ალბათ გამოცდილება. კი, კი, გამოცდილება ჭირდება და დამუშავება უნდა, რომ იქ ერთი შეცდომას წამებში ამ წამის მიათედებშია საქმე. რა თქმა უნდა, სარისკოა ხო, ერთი შეცდომა და ნებათუ. ანუ ცად ილუზია არ არის.
არა არის როგორ არ არის მაგრამ დამუშავება უნდა თქვენ აი ამის თამამიდა რომ დამუშავება და დამუშავება და ძალიან დიდი პრაქტიკა და რაღაც უნდა არ დაგვავიწყდეს ამ ილუზიებში რომ ახალი წლის საღამოა და თავად ილუზიონისტი როგორ ატარებს ახალ წელს და გიყვარს თუ არა ეს დღესასწაულა და შენ თუ ასოცირდება რაიმე მაგია ჯადოსნურად ვატარებ ესე რომ ვთქვა ანუ სახშიც ჯადოსნურად ვატარებ ჩვენი პატარა ფიარული ოჯახი ვარ, წარმოდგენები გვაქვს, ჩემი ბავშვიც დაინტერესებული ამით, თვითონ რაღაცებს ცენებს დგამს, არის ერთთან ბავშვთანაც, ვეხმარები ამის ოცნების განხორციელებაში. მაგრამ ეხა ბავშვები გიყურებენ და უცებაც უნდა ჩვენოთ დიდებით საქმე, მაგრამ ბავშვები განსაკუთრებულად ელოდებიან ხოლმე ამ შოუს და უთხრათ მაყურებელს, ვაჩვენოთ ის მაგია, რასაც ქვია ილუზია და ეს კარგი და კეთილი ილუზია ყოველთვის კარგად ვრცელდება და რაც რეალურად ასოცირდება მე ყოველთვის. მოკლედ 1 2 3. Smile.